კოკაკოლა ბოტლერ ჯორჯიამ საქართველოში ოფიციალურად ოპერირება 1993 წლიდან კოკაკოლა კომპანიასთან გაფორმებულ საფრანჩიზო ლიცენზიის საფუძველზე დაიწყო. კომპანია წარმოადგენს გლობალურ ბრენდს, The Coca-Cola სისტემის ნაწილს, ადგილობრივი წარმოებითა და დისტრიბუციით. 2019 წელს გადმოვიტანეთ წარმოება ნატახტარში უახლესი ტექნოლოგიით, თანამედროვე ხაზებით აღჭურვილ ქარხანაში. სადაც არსებულ ჩამოსხმელ ხაზებზე ერთდროულად იწარმოება სხვადასხვა შეფუთვისა და ფლეივერის გამაგრილებელი გაზიანი სასმელები, წვენები და ცივი ჩაის სრული ასორტიმენტი. 2024 წელს ავაშენეთ ულტრათანამედროვე ტექნოლოგიით აღჭურვილი ქარხანა, სადაც დავიწყეთ ნატურალური მინერალური წყლის მთის წარმოება. პროდუქციის წარმოების შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი არის დისტრიბუცია. ავტომობილები, რომლითაც პროდუქცია ნაწილდება, უნდა იყოს გაბარიტული, მოქნილი, კომფორტული, ხარისხიანი და რაც მთავარია, სრულად უნდა აკმაყოფილებდეს ჩვენს საერთაშორისო სტანდარტს. სწორედ ეს მოთხოვნა გახდა ჰერცთან თანამშრომლობის საფუძველი და მათთან ერთად შერჩეული იქნა მანის ბრენდის სატვირთო ავტომობილები. მანის ტექნიკა გამოირჩევა საიმედობით და ეფექტიანობით, ხოლო თეკეტა ტრაკ ენდ ბასის მაღალი ხარისხის სერვისი უზრუნველყოფს ავტომობილების შეუფერხებელ და უწყვეტ ოპერირებას. ჰერცი საერთაშორისო კომპანიაა, რომელიც საქართველოს ბაზარზე განახლებული მენეჯმენტით 2014 წლიდან ოპერირებს. ჩვენ მომსახურებებს შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა საოპერაციო ლიზინგი, რაც გულისხმობს როგორც კომერციული, ასევე მსუბუქი ავტომობილების გრძელვადიან გაქირავებას. 2024 წელს დავიწყეთ სტრატეგიული პარტნიორობა Coca-Cola Bottle of Georgia-სთან. მათი ავტოპარკის ოპტიმიზაციის და განახლების მიზნით გადავიცით 15 ერთეული მანის ავტომობილი. დინამიკურ დისტრიბუციის პროცესში ფლიტ მენეჯმენტის ეფექტიანობა უკიდურესად მნიშვნელოვან პროცესს წარმოადგენს. სწორედ ეს სურდა ჩვენ გლობალურ პარტნიორს და ამიტომაც შეაჩერა არჩევანი MAN TGL-ის ავტომობილზე. MAN TGL გამოირჩევა დაბალი საექსპლუატაციო ხარჯებით, გამძლეობითა და უსაფრთხოებით. ჩვენი მრავალწლიანი პარტნიორობა თეკეტა ტრაკ ენდ ბასთან, რომელიც საქართველოში მანის ოფიციალური წარმომადგენელია, ერთ-ერთი მთავარი პირობა გახდა ამ პროექტის წარმატებით განხორციელებაში. თანამშრომლობა დაფუძნებულია საერთო ღირებულებებზე, ხარისხზე და ოპერაციულ ეფექტიანობაზე. ჩვენ მოუთმენად ველით ბევრ ერთობლივ პროექტს თეკეტა ჰოლდინგთან ერთად, რათა წვლილი შევიტანოთ საქართველოს მდგრად განვითარებაში. თეკეტა ტრაკ ენდ ბასი 2005 წლიდან საქართველოში MAN Truck and Bus-ის ოფიციალური იმპორტიორია. ჩვენი მთავარი მიზანია მოხმარებლების საჭიროებების სრულყოფილად დაკმაყოფილება და მათი ბიზნესის განვითარებაში მხარდაჭერა. ჩვენი თანამშრომლობა ემყარება სანდოობას, ეფექტიანობასა და ხარისხს. სწორედ ამიტომ კლიენტებს ვთავაზობთ არა მარტო საერთაშორისო ბრენდების ტექნიკას, არამედ კომპლექსურ სერვისებს, ტექნიკურ მომსახურებას, საცდარიგო ნაწილების ოპერატიულ მიწოდებას, ფლიტის მართვის გადაწყვეტილებებსა და პროფესიულ კონსულტაციას. ჩვენ გვჯერა, რომ ყოველი წარმატებული პარტნიორობა ისეთ კომპანიებთან, როგორებიც არიან Hertz და Coca-Cola Bottlers Georgia, დაფუძნებულია საერთო მიზნებსა და ერთგულებაზე. სწორედ ამიტომ თეკეტა Truck and Bus-ი მუდმივად ცდილობს მომხმარებლებს შესთავაზოს ისეთი სერვისები, რომლებიც უზრუნველყოფს მათ ოპერაციულ უწყვეტობას, ხარჯების ოპტიმიზაციასა და კონკურენტულ უპირატესობას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ კლიენტის ბიზნესის განვითარება წარმატებით გაგრძელდეს, ხოლო ჩვენ, როგორც მათი ერთგული პარტნიორი, გვერდში დაუდგეთ ამ გზაზე.